საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა საერთაშორისო კრიზისების ჯგუფის სამხრეთ კავკასიის პროექტის დირექტორთან ლოურენ შიიცთან კონფლიქტის რეგიონში არსებული ვითარება განიხილა. მაია ფანჯიკიძის განცხადებით შიიცმა ხაზი გაუსვა იმ პროგრესს, რომელიც ნდობის აღდგენის კუთხით არსებობს. სამხრეთ კავკასიის კრიზისის ჯგუფი დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც კონფლიქტების პრევენციაზე მუშაობს. ლოურენ შიიცი დღეს ხინვალის რეგიონიდან დაბრუნდა, მანამდე კი ის აფხაზეთს სტუმრობდა. ის კონფლიქტის ზონაში არსებულ ვითარებას ეცნობოდა. ჩვენ ვისაუბრეთ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში არსებულ სიტუაციაზე. აშკარაა, რომ ნდობის აღდგენის კუთხით იგრძნობა პროგრესი. ახალი მთავრობა ბევრ პოზიტიურ ნაბიჯებს დგამს. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ეს მუშაობა ახალ მთავრობაში. ბატონი ლოურენ შიიცი ახლა დაბრუნდა ამ რეგიონებიდან, საქართველოს ამ რეგიონებიდან და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა შეხვედრები ჰქონდა მას იქ, როგორ აღიქმება ახალი მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები.